საქართველოს ძალოსანთა ნაკრები ბუქარესტიდან, სადაც 20 და 27 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატი გაიმართა, მედლებით დახონძლული დაბრუნდა. 20 მხოლოდ ოქროს მედალით. საქართველოს ნაკრებში გოგონები იყვნენ სულ 3 და 3-ვე ევროპის ჩემპიონი გახდა. ეს დამეთანხმებით უნიკალური შემთხვევაა. მარიამ მაისურაძე 2 ოქრო 10 წელში და 2 წელში. ნათია გადელია 3 ოქროს მედალი. მარიამ მურღვლიანი ასევე 3 ოქროს მედალი. Tu gaxot sul ახლათან ძალიან მაგარი შედეგები დადეს ჩვენმა ჯიუდოისტმა გოგოებმა და ახლა ფაქტია ძალოსანი გოგოებით ძალიან მაგრები აღმოჩნდა. გადავიდეთ ბიჭებზე. Saba Asalidze 3 ოქრო, Gervasi Tabagari 2 ოქრო, Georgi Kirvalidze 2 ოქრო, Tornike Tabatadze 2 ოქრო. Ესენი 20 წლამდელები არიან. 23 წლამდელებში კი Guram Giorbelidze 3 ოქრო, Zaza Lomtadze 2 ოქრო, Tornike Tabatadze 2 ოქრო. Saba Asalidze ვახსენე და მიხვდებოდით, რომ ის ჩვენი ოლიმპიური ჩემპიონის და ძალოსანთა ნაკრების მთავარი მწვრთნელის გიორგი ასანიძის შვილია. Ან ევროპის ჩემპიონატზე გიორგის კიდევ ერთი შვილი კახი გამოვიდა და შეჯიბრი 3 ვერცხლის მედლით დაასრულა. Მოკლედ ასანიძეების ოჯახში მედლების დიდი ცვენაა. გიორგიზე უფრო ნერვიულობდი თუ შვილებზე? Ვერ განვასხვავებ ნამდვილად. ძალიან ისეთი ისა მომენტია, რომ გიაზეც ეგრე იყო და ბავშვებსაც მგონია მომენტში, რომ უყურებ უკვე მემზადები და ამის გამოჩნდებიან თუ არა ეგრე მქრები ტელევიზორის მქრები, არ იცის ვინსად როგორ რანაირად დავდივარ. Nervuul Italia, dar uite, ce organ m-aș face, Martla. Magua Pela, Sperci Gomisis, Sneleps, Tapani Sneleps, da, Ravita Andi, Zola, Ioda, Moa Hetiva, Camargi, da, Ratko, da, imediat iar Gauts, vin Sperci Medica, da, Magua Pela. Gheorghe Mragitra. Ratko, da, Robert Mamas Gauhar, da, Momiloce, da, მითხრა რომ არ უნდა დავნებდეთ და მომავალი წინ გვაქვს. კიდე 2 ასანიძე გახდა ჩემპიონი და ვიცე ჩემპიონი, მაძე მოდი მოგვიწერეთ. ცხოვრება გრძელდება და კიდევ ბევრ მედლებს მოგიტანთ. ასანიძეებიც, ლომთაძეებიც, ტალახაძეებიც და ბევრი სხვა გვარიც დარწმუნებული. პირველ რიგში ულოცავთ თითოეულ ქართველ სპორტსმენს ამ წარმატებას, მართლაც რეკორდული მაჩვენებელი იყო მედლების, ძალიან კარგად გააძლევს ბიჭება თავი, მწვრთნელებსაც ძალიან დიდი მადლობა უყურებლებისთვის, კარგი მომზადებული გუნდი იყო, ბოლო საწვრთნელო ვარჯიშები ერთად გავიარეთ და დარწმუნებული ვიყავით, რომ ჩვენი ქართველი სპორტსმენები ყველაფერს შეძლებდნენ იმისთვის, რომ დაბრუნებულიყვნენ საქართველოში გამარჯვებულები და ესეც მოხდა და ულოცავთ რა თქმა უნდა კიდევ და კიდევ თითოეულ მათგანს, თითქმის ყველა სპორტსმენმა მოიპოვა მედალი. რეკორდული მაჩვენებელი აჩვენა ჩვენმა სპორტსმენებმა, გოგო ბიჭებმა. Medlebis raudem 51, gunduri pirveli adgili 23-anebshi da gogoebshi. Gaguakhara es zalyan, ar khonia ki uamravi shedegebi khona chven federatsiis mara, esat shedegi ar khonia. Raudenobis mimart ra, ratkomond oligur tamoshebi sva donia da mara ai raudenobis mimart ari rekorduli chventvisats. Martlats ai ar movelodit am khela shedegs da gvikharia, gaguakharet memoin chveni gulchematkivali da chveni ojakhebi, chveni sportsmenebi. გოგოებმა დააფასეს, რომ არ არიან გამოუსწრებელი სპორტსმენები, სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში მათ მოპოვებული აქვთ მაღალი სინჯის მედლები, ამიტომ მოლოდინი მაღალი იყო და სურვილიც მაღალი იყო. გაასამა გოგოებმა, გაასამა ახალგაზრდებმა, გაასამა 23 წლამდე ნაკრებმა, ამიტომ არ ჩამორჩენეთ არც ერთი გუნდი ერთმანეთს. ძალიან ბედნიერი შეგრძნება არის, პირველად არ გამიცდია, უკვე მესამედ გამიცდია, ძალიან ბედნიერია იმის ვამაყე ჩემი ქვეყანა, ვასახელე და ძალიან მეხარია უკლედ. რა თქმა უნდა, გავხდი ევროპის ჩემპიონი და ძალიან სასიხარულოა და შარშან ვერცხლი ავიღე და უკვე ოქროს მფლობელი გავხდი 81 კილოგრამ კატეგორიაში. წინ გვაქვს მსოფლიო ჩემპიონატი, სადაც ვაპირებთ ასპარეზობას და იმედი გვაქვს იქაც კარგ შედეგს დავაფიქსირებ. რა თქმა უნდა, ულოცავს საქართველოს ჩვენი ბიჭები. ყოველწლიურად ჩვენ დროშას ძალიან მაღალ აღლასევენ, ეს არის ჩვენი სიამაყე და კარგია თუ ქვეყანაც ესე გაერთიანდება, როგორც ჩვენი გუნდი იყო გაერთიანებული.